Კომბინაცია დაიწყო კუბა. Კარგი დასასრული ამ კომბინაციის. Гарсия. Толедано. Табуада. Карги აღმართა და დათმა კორდესის. Ცამიშოთ. Ванамде имеди ამ შეტევას მოვიგერიებთ არა ნოაკ როდრიგეს როდრიგესმა კიდევ ერთხელ გვანახა თუ რატომ ითვლება ძალიან მარტივად ცდილობენ დალაშქრონ კარები კუბელებმა და შეიძლება ამის გამის შემდეგ ბურთით როდრიგესი დაბოადა ტრაფიკა და სლატა კარგი მოთამაშეა ხანცე როდრიგესი